ბასა და ადამიანის ჯანმრთელობაზე. დღესდღეობით კლიმატის ცვლილება გლობალური ჯანმრთელობის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. კლიმატის ცვლილება განპირობებულია ისეთი ფაქტორებით, როგორიც არის ტემპერატურის მატება, ნალექების რაოდენობის სიხშირე და მყინვარების ფართობის ცვლილება. 50 წელზე მეტი ხანია, რაც მეცნიერები ცდილობენ დაადგინონ კლიმატის ცვლილებების გამოწვევ ფაქტორები. პირველად 1938 წელს ბრიტანელმა ინჟინერმა გაი კალენდარმა შეაგროვა ჩანაწერები მსოფლიოს 157 ამინდის პროგნოზის სადგურიდან. კალენდარმა იწინასწარმეტყველა, რომ 21 საუკუნისთვის გლობალური ტემპერატურა 0.3 გრადუსი ცელსიუსით გაიზრდებოდა. კალენდარი ამტკიცებდა, რომ ინდუსტრიები, რომლებიც ნახშირორჟანგს ყველაზე დიდი რაოდენობით გამოყოფენ, პასუხისმგებელი არიან გლობალურ დათბობაზე. თუმცა ეს დიდწილად იგნორირებული იყო სხვა მეცნიერების მიერ, რადგან მათ არ სჯეროდათ, რომ ადამიანს შეუძლია ზეგავლენა მოახდინოს კლიმატზე. 1967 წელს მკვლევარებმა სიუკურო მანაბემ და რიჩარდ ვეტერალდმა შექმნეს მსოფლიოში კლიმატის პირველი ზუსტი კომპიუტერული მოდელი, რომელიც გამოიყენება გლობალური დათბობის სანდო ანალიზისათვის. ოზონის შრეში ხრელი მეცნიერებმა 1985 წელს დააფიქსირეს და დაადგინეს, რომ იგი წარმოქმნილი იყო ადამიანის მიერ შექმნილი ქლორისა და ბრომის წყალობით, რომელიც ხშირად ხვდება მაცივარ აგენტებში გამოყენებულ ქლოროფტორნახშირბადებში. 1987 წელს მონრეალის პროტოკოლმა ეს ქიმიური ნაერთები ხვარებიდან ამოღებულად გამოაცხადა. იქიდან გამომდინარე, რომ ისინი თანდათანობით ტოვებენ ატმოსფეროს, მეცნიერები ვარაუდობენ, რომ 20-70-იანი წლებისთვის ოზონის ხვრელის ზომა 1980-იანი წლების ნიშრულს დაუბრუნდება. 400 წლის განმავლობაში სავარაუდოდ ყველაზე თბილი 30-წლიანი პერიოდი დაფიქსირდა 1993-2012 წლებში ჩრდილოეთ ნახევარსფეროში. კლიმატის ამ ცვლილებამ შეიძლება გამოიწვიოს ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვანი ზემოქმედება, რაც მოიცავს ამინდის ექსტრემალური მოვლენების ინტენსივობისა და ხანგრძლივობის მატებას, თბურ და ცივ ტალღებს, ქარიშხლებს და წყალდიდობებს, ტყის ხანძრებს, მათ შორის მეწყერებსაც. გარემოს ცვლილების გამო ზოგიერთ გეოგრაფიულ რაიონებში რისკების გაჩენას ან ხელახლა წარმოშობას. ისეთი ვექტორული დაავადებების, როგორიცაა დინგე, ჩიკუნგუნია ან მალარია და სხვა. ასევე მზის ექსპოზიციის გაზრდა არის ნავარაუდებელი. საყურადღებოა აგრეთვე კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული ექსტრემალური მოვლენები, რომელიც გავლენას ახდენენ ქიმიკატების თვისებებისა და მათ მოქმედებაზე გარემოში, მაგალითად წყალი, ნიადაგი, ნალექები. კლიმატის ცვლილებას
სავარაუდოდ გაზრდის ქიმიკატების გამოყოფას, მათ შორის პოლარული ყინული და მყინვარწვერები და დამაბინძურებლების ჩაღვი. ტემპერატურის ცვლილებამ შეიძლება გამოიწვიოს ისეთი ქიმიური ნივთიერებების აორთქლება და ატმოსფერულ ჰაერში გადატანა, როგორიცაა პესტიციდები, უფრო ხშირი მცხუნვარე და ხანგრძლივი თბური ტალღები, გაზრდის, ტყის ხანძრების სიხშირეს, რაც გამოიწვევს ჰაერის დამაბინძურებლების მნიშვნელოვანი რაოდენობით გამოყოფას ატმოსფეროში. აგრეთვე გადაჭარბებულმა ნალექებმა გვალვის შემდეგ შეიძლება უარყოფითი ზემოქმედება დატოვოს ჩვენს გარემოზე, რამაც შეიძლება გამოიწვიოს დამაბინძურებლების გაჟომა. კვლევებმა აჩვენა, რომ უფრო ხშირი და ძლიერი ქარიშხალი წყლის კალაპოტში იწვევს ქიმიური ნივთიერებების მატებას. ახალი კვლევის თანახმად 20 წლის განმავლობაში ისეთმა ექსტრემალურმა სტიქიებმა, როგორებიცაა ქარიშხლები, წყალდიდობები და სითბური ტალღები, დაახლოებით $2.8 ტრილიონი ზარარი მოიტანა, რაც 2000-2019 წლების პერიოდისათვის წრიურად საშუალოდ $153 მილიარდი ზარარია, რაც საათში $16.3 მილიონ უტოლდება. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, ადამიანის ჯანმრთელობაზე განსაკუთრებულად მოქმედებს ტემპერატურის მომატება, რომელიც შეიძლება რამდენიმე დღე გაგრძელდეს და გაზარდოს გულსის ზარღვთა და რესპირატორული დაავადებებით გამოწვეული სიკვდილიანობა. მაგალითად, 2003 წელს ევროპაში დაფიქსირდა თბური ტალღების დროს სიკვდილიანობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი და გამოიწვია გლობალურად 70,000 ადამიანის სიკვდილი. მაღალი ტემპერატურის დროს ატმოსფერულ ჰაერში ოზონისა და სხვა დამაბინძურებლების კონცენტრაციის მომატება შესაძლებელია გულსის ზარღვთა და სასუქის ზევის დაავადებების გამწვავებას ან და განვითარებას შეუწყოს ხელი. 2030-დან 2050 წლამდე კლიმატის ცვლილება სავარაუდოდ გამოიწვევს წელიწადში დაახლოებით 250,000 ადამიანის სიკვდილს, რომლის მიზეზი იქნება არასწორი კვება, მალარია, დიარეა და სითბოსგან გამოწვეული სტრესი. კლიმატის ცვლილებისადმი განსაკუთრებით მოწყვლადი არიან მოხუცები, ბავშვები და ქრონიკული დაავადებების რისკის ქვეშ მყოფი პირები. რისკის ჯგუფის გამოსაყოფად მხედველობაშია მისაღები ისეთი ფაქტორები, როგორიც არის ასაკი, სქესი, არსებული დაავადებები, მედიკამენტების მიღება, ჭარბი წონა, აგრეთვე საცხოვრებელი გარემო, მაგალითად ურბანული გარვარებული კუნძულის ეფექტი, გაგრილების შეუძლებლობა, ჰაერის დაბინძურება, ასევე სოციალური რისკის ფაქტორები, როგორიც გახლავთ ინფორმაციისადმი ხელმისაწვდომობის არარსებობა და სასწრაფო დახმარების სერვისების არარსებობა. მეცნიერული კვლევების საფუძველზე საქართველოს მთელ ტერიტორიაზე 2041-2070 წლებში მოსალოდნელია საშუალო ტემპერატურის ზრდა 1,6 გრადუს ცელსიუსიდან 3,0 გრადუს ცელსიუსამდე. გლობალური დათბობის ზემოქმედების შედეგად ბოლო 50 წლის განმავლობაში საქართველოს ყველა დიდი მყინვარის ფართობი შემცირდა. დასავლეთ საქართველოში გასული 30 წლის განმავლობაში ნალექების რაოდენობა 5-10%-ით გაიზარდა, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში, სადაც ზოგიერთ რეგიონში ფიქსირდება წყლის დეფიციტი, ნალექების რაოდენობა დაახლოებით 5-15%-ით შემცირდა. გაეროს კლიმატის ცვლილების ჩარჩო კონვენციის პარიზის შეთანხმების საფუძველზე საქართველომ აიღო სათბური აირების
ემისიათა შემცირების ვალდებულება და მიზნის მისაღწევად დამტკიცდა ეროვნულ დონეზე კლიმატის ცვლილების სტრატეგია 20-30. საქართველოს გეგმავს, რომ 20-30 წლისთვის 15%-ით შეძლუდოს სათბური აირების ემისიები ენერგიის გენერაციისა და გადაცემის სექტორში საბაზისო სცენარით გათვალისწინებულ პროგნოზთან შედარებით. კლიმატის ცვლილების უარყოფითი ზემოქმედების შესამცირებლად საჭიროა გამართოთ განათება, როცა არ გჭირდებათ, თუ შესაძლებელია გათიშოთ გათბობა, დაბეჭდოთ დოკუმენტი მხოლოდ საჭიროების შემთხვევაში, შეეცადეთ მიიღოთ სწრაფი შხაპი, გამოიყენოთ დასატენი ბატარეები და შეეცადოთ შეიძინოთ ადგილობრივი წარმოების პროდუქტი. კვლევებით დადასტურებული რომ გლობალური დათბობა არ არის კარგი ჩვენი დედამიწისთვის. ეს ნიშნავს, რომ ყინული იწყებს დნობას ანტარქტიდაში და ამას შეიძლება გამოიწვიოს წყალდიდობა მსოფლიოს სხვა ნაწილებში. აგრეთვე ზღვის დონის აწევა ნიშნავს, რომ ცხოველებს, როგორიცაა კუები, აღარ ექნებათ ბუდე ზღვის სანაპიროზე, რომელზეც კვერცხებს დადებენ. ხუთი მნიშვნელოვანი ფაქტი კლიმატის ცვლილების. კლიმატის ცვლილება გავლენას ახდენს ჯანმრთელობის სოციალურ და გარემო ფაქტორებზე, როგორიცაა სუფთა ჰაერი, უსაფრთხო სასმელი წყარი, საკმარისი საკვები და უსაფრთხო საცხოვრებელი. 20-50 წლებში მოსალოდნელია, რომ კლიმატის ცვლილება ყოველწლიურად დამატებით დაახლოებით 250,000 სიკვდილის შემთხვევას გამოიწვევს. თბური ტალღების ექსპოზიციის, დიარეის, მალარიის და საკვების ნაკლებობის გამო. გამომდინარე იქიდან, რომ კლიმატის ცვლილება იწვევს ექსტრემალურ ამიდის ცვლილებებს, ის დიდ გავლენას მოახდენს გლობალურ სოფლის მეურნეობასა და სურსათის წარმოებაზე, რაც შედეგად დაუცველ საკვებ პროდუქტებსა და არასწორ კვების მაჩვენებლებს გამოიწვევს. ჯადასთვის სუსტი ინფრასტრუქტურის მქონე ტერიტორიები, ძირითადად განვითარებად ქვეყნებში, ყველაზე ნაკლებად შეძლებენ კლიმატის ცვლილებებისგან წარმოქმნილ სირთულეებს გაუკლავდეს სათანადო დახმარების გარეშე.